ეს არის live chart-ო მათთვის, ვინც არის ამბიციური, არის მიზანსწრაფული, აქვს დიდი მიზნები ცხოვრებაში, როგორც პირად და ოჯახის კონტექსტში, ისე სამსახურეობრივ და პროფესიულ კონტექსტში. ერთი მნიშვნელოვანი რაც მინდა დასაწყისში ვთქვა, საქართველოში სამწუხაროდ არსებობს ორი ძირითადი მესიჯი ამ კუთხით. ერთი არის ამბიციურობა ცუდია და უნდა იყო თავმდაბალი და მეორე რომ უნდა იყო აბსოლუტურად ამბიციური და საკუთარ თავზე უნდა გქონდეს გენიოსის წარმოდგენა. და ვაი მას, ვინც ამ გენიოსის წარმოდგენას ოდნავ შეარყევს ან კრიტიკას გამოუშვებს ამ გენიოსის, ასე ვთქვათ, თვითშეფასების მიმართ. ვაი მას. და იმასაც, ვისაც ეს თვითშეფასება აქვს. ეს ორი ძირითადი მესიჯი ჩვენ კულტურაში ვრცელდება. ამას აქვს, იმას, რომ თავმდაბალი უნდა იყოს და ამბიციები არ უნდა გქონდეს, აქვს ცოტა რელიგიური სარჩული და ითვლება, რომ რაღაც თქვათ რელიგიური და სულიერი ადამიანი ამბიციური არ უნდა იყოს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი წარმავალია, რაღაცა ფუჭია, ამაოებათა და ყოველივე ამაო და ასე შემდეგ. და ამ დროს ამავდროულად მოიხედავდა ეკლესიაში არსებული იერარქია და ბიზნეს მოდელი არის, წამყვანი ქვეყნის მასშტაბით. ეს ორმაგი მესიჯი საერთოდ ცალკე ამბავია. ეხლა რაც შეეხება მეორე მონეტის მეორე მხარეს, სადაც ბავშვს პატარა ასაკიდან შთააგონებენ, რომ არის მესია და სამყარო უნდა იხსნას და არის გენიოსი და რაღაცა თუ დახატა ვან გოგია და თუ იცეკვა სუხიშვილია და თუ იმღერა, არ ვიცი, კალასია და ასე შემდეგ. ესე პირდაპირ იციან ხოლმე მიხლა ეს აი ამ შინაარსების ჩატენვა არაადეკვატური ამბიციის გამოზრდის მიზნით. ეს ორივე დრაივი მაღალია საქართველოში და ორივე ხელს უშლის რეალურად მიზანის მიღწევას, თუმცა ეს ლაივი არ არის ამაზე. ამ ლაივში მინდა ორი სიტყვით გითხრათ, მეხუთე ფსიქოშემეცნებითი კურსის შინაარსი რა არის. უკვე 4ჯერ ჩავატარე ფსიქოშემეცნებითი კურსი. თითოეულ ფსიქოშემეცნებით კურსზე ძირითადი 10 საკითხი გავიარე ადამიანების ფსიქიკის შესახებ. ეს არ არის მხოლოდ თეორიული სწავლება, კი არის თეორიული ნაწილი. და მე არის პრაქტიკული ექსპერიმენტები, იმიტომ რომ საერთოდ ადამიანი პრაქტიკით სწავლობს, ბევრად უკეთესად ვიდრე თეორიის მოსმენით და დასწავლით და თან როცა ჯგუფია ერთმანეთთან პირდაპირ კონტაქტში შესვლით და ესეთი ექსპერიმენტების ჩატარებით შეიძლება მეხსიერებიდან რამე წაგვეშალოს, ეს ცნობიერი მეხსიერებიდან, მაგრამ სამაგიეროდ არაცნობიერში მთელი ცხოვრების მანძილზე გაყვება ის გამოცდილებები, რაც მანდ მივიღეთ და ეს ახალი ჯანსაღი გამოცდილება ფასდაუდებელია თითოეული ადამიანისთვის და 4 კურსი ასე ჩავატარე და ეხლა მეხუთე იწყება ორშაბათს დღეის სწორს. და ვინაიდან მე ერთი და იგივე რაღაცების ტრიალი არ მიყვარს, არც ერთ სფეროში, აქაც გადავწყვიტე, რომ აპგრეიდი გამეკეთებინა ფსიქოშემეცნებითი კურსისთვის და ადრე ვინც გაიარა, იმისთვისაც საინტერესო აპგრეიდია და ეხლა ვინც გაივლეს იმისთვისაც. და აპგრეიდი შეეხება რას? ეხლა გეტყვით, რომ დღეს ეხლა ჩემი დაკვირვებით და მე მინდა გითხრათ, რომ სფეროები, რაშიც საკმაოდ წარმატებით და პროფესიონალურ დონეზე მოღვაწეობდი დღემდე, არის მუსიკალური სფერო, სადაც მქონდა სრულყოფილი განათლება, კარიერა და ასე ვთქვათ, დაფასება და აღიარება. ეს იყო პირველი სფერო, რაშიც ვიყავი. მერე მაქედან აღმოჩნდი და გადავინაცვლე ბიზნესში, იმიტომ რომ საქართველოში დავბრუნდი და აქ ეხა მუსიკოსის ანაზღაურება საუკეთესო პოზიციაზეც კი ჩემს ამბიციას არ პასუხობდა, ფინანსურ ამბიციას. მერე აღმოჩნდი ამის გამო ბიზნესის სფეროში, სადაც ენერგეტიკის სფეროში ვიმუშავე, თუ არ ვცდები 7-8 წელი დაახლოებით და სრული დატვირთვით 5-6 წელი გაყიდვების, საერთაშორისო გაყიდვების ხაზით და იქაც უდიდესი გამოცდილება მივიღე, ძალიან ბევრი რამ ვისწავლე და შემდეგ ასევე პარალელურად ვსწავლობდი ფსიქოლოგიას, გეშტალტ თერაპიას და ესეც შარშან დავხურე საერთაშორისო პროგრამა გეშტალტ თერაპიის და მოკეთ რისი თქმა მინდა, რომ რაღაცნაირად ისე მოხდა ჩემს ცხოვრებაში, კიდე ბევრ სხვა რაღაცას აღარ ჩამოვთვლი, რომ ძალიან ბევრნაირი კალეიდოსკოპივით გამოცდილებები მაქვს დაგროვილი. და აი ამ გადასახედებიდან ბიზნესი, ხელოვნება და ფსიქოლოგია, ამ სამი გადასახედიდან შემიძლია გითხრათ ერთი რამ, ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც. 21 საუკუნეში, ადრეც იყო ეს პრობლემა, მაგრამ 21 საუკუნეში ფაქტიურად ერთი ძალიან დიდი სკილსეტი, რომელიც შეგიძლია შეიძინო და
კონკურენციის გარეშე იყო ნებისმიერ სფეროში და შენი ნებისმიერი ამბიცია და მიზანი აისრულო, იქნება ეს პირადში თუ იქნება ეს სამსახურში, ხო? არის კომუნიკაციის დახვეწა. იმიტომ რომ კომუნიკაციის უნარი ეცემა, ძალიან მკვეთრად ეცემა. კომუნიკაციის უნარი არც ადრე ქონიათ ახლა ადამიანებს რაღაცა სასწაული, იმიტომ რომ რაღაცა არ გვასწავლიან ამას და ინტუიციით რასაც სწავლობს ადამიანი და რაც კმარა იმისთვის რომ გადარჩეს და გამრავლდეს და თავი ირჩინოს, ხო, აი ამ დონეზე სწავლობს რა. იმიტომ ნებისმიერი კომუნიკაციის პატერნი, რომელიც ჩვენი მშობლებისგან ან მეზობლებისგან ან ბავშვობის გამოცდილებებისგან ავიღეთ გაუცნობიერებლად და შემდეგ ჩვენებურად, მაგრამ მაინც დავატრიალეთ, ხო, მუშაობს. იმ დონეზე მუშაობს, რომ იცოცხლო, გამრავლდე და გადარჩე. ხო და ჩვენი არაცნობიერისთვის ახლა ეს სავსებით საკმარისი და დამაკმაყოფილებელი ამბავია. თუმცა მეორე მხრივ ახლა ძალიან ადამიანურია, რომ შენი ლიმიტების გაფართოვება გინდოდეს. და ძალიან ადამიანური და სასიამოვნო სანახავია სხვათა შორის. როცა ადამიანს აქვს ჯანსაღი ამბიციები. ის ამბიცია კი არა, რომ მე გენიოსი ვარ და უნაკლო ვარ და ვაიმე ვიღაცამ თუ გამაკრიტიკა ძირს ვეცემი და ტირი ვარ. ან ის კი არა, რომ უამბიციო ვარ და მე რაღაცა უთავმდაბლესი ადამიანი ვარ და აი იქ როცა აღმოჩნდები იქ იყოს. მოდი და თან ანუ რამდენად ფარისევლობა, რომ ესეც კი არ აღიქმება, რომ იქ რომ მაღალ ეშელონებში გინდა ყოფნა, ესე იგი ამბიცია გქონია მაინც. ხო, ეს კიდე ცალკე ამბავია, მაგრამ ჯანსაღი ამბიცია არის ძალიან სასიამოვნო, ძალიან სასარგებლო და კარგი მოვლენა. და ვისაც გააქვთ ეს ამბიცია, რომ ამას მიაღწიოთ და მიზანი გაქვთ ცხოვრებაში და მინდა გითხრათ, რომ აი თქვათ ვინმე თუ არის მშობელი რა, რომ შენ შვილს თუ ამას აჩვენებ, მაგალითად, რომ შენ გაქვს ამბიცია და მიზანი და ვითარდები და ისწრაფი წინ, ამაზე მეც ვერაფერს ვერ მისცემ, ვერც ჩაის აუდუღებ მაგდენს. ვერც სითბოსაც კი ვერ მისცემ იმდენს, რამდენსაც მისცემ იმით, რომ მისცე კარგი მაგალითი, ჯანსაღი ცხოვრების და სიცოცხლის მაგალითი. ხო და როგორც უკვე გითხარით, თუ გააქვს ეს ამბიცია და მიზანსწრაფვა, ერთი სკილი გჭირდება, წარმოიდგინე და იქნები უკონკურენტო, იმიტომ რომ ეს ერთი სკილი ადრეც არ ვარგოდა და ეხლა მთლად უკან და უკან მიდის და მიექანება. იმიტომ რომ თანამედროვე სამყაროში ესეთი ვითარება დადგა, რომ ონლაინ ურთიერთობები დავიწყეთ და აი ეს პირისპირ უშუალო ურთიერთობების უნარი ისედაც არ იყო, ვაიმე და რა კარგია და ეხლა მთლად უკან და უკან მიდის. და თუ შენ ხარ მოკეთ ადამიანი, ვისაც გულში განცდა გაქვს, რომ გაქვს პოტენციალი, გაქვს ნიჭი, გაქვს უნარი, გაქვს არ ვიცი, რაღაცა განსხვავებული, ან რაღაცა მნიშვნელოვანი, ან რაღაც სიტყვა გაქვს სათქმელი ამ ცხოვრებაში, გარდა იმისა, რომ უბრალოდ პატიოსნად იცხოვრო, რაც აბსოლუტურად მისაღებია თუ იმეს ეს უნდა, მაგრამ ამის გარდა თუ გაქვს ამბიცია, რომ რამე სხვა გააკეთო, აი ეს ერთი სკილსეტი რომ დახვეწო, ფაქტიურად კონკურენტი არ გეყოლება. ყველა კარი გაიღება შენ წინაშე, იმიტომ რომ ადამიანების კომუნიკაციის უნარი პირდაპირ საზღვრავს იმას, თუ რა შედეგებს დებენ ისინი მაგიდაზე. იქნება ეგ ბიზნესი, იქნება ეგ ფსიქოლოგია. თქვენ იცით, რომ ფსიქოთერაპიის სკოლებს შორის ჩატარდა კვლევა, რომელი იყო უფრო ეფექტური. და იცით რა დაადგინა კვლევამ? აბსოლუტურად ერთნაირი იყო ყველა. აი ხო საოცრებაა, რომ როგორ შეება ბიჰევიორიზმი, ფსიქოანალიზი და გეშტალტი ერთნაირ შედეგებს დებდნენ, მაგრამ აი ძალიან პატარა სხვაობები იყო და ძირითადი ხაზი რაც გამოიკვეთა, რატო აღწევდა ესა თუ ის კონკრეტული თერაპევტის შედეგს, იყო რომ მას ჰქონდა დახვეწილი კონტაქტის უნარი კლიენტთან და ალიანსი დგებოდა მათ შორის, რელაცია იწყებოდა. და ეს რელაცია რომ დაიწყებოდა, თავისით მიდიოდა პროცესი მე უკეთესობისკენ. და ეს ტექნიკები, გეშტალტი და ასე შემდეგ, ხო, არის რაღაცა პატარა პროცენტი იმისა, თუ როგორ ხდება კლიენტს თერაპევტი. ეს თვითონ დიპლომპამაც გაგვიჟღერა, რომელიც გეშტალტის ოსტატია. და რო კითხეს, რომ რა ტექნიკით მუშაობ, მან ასე უთხრა, არ ვმუშაობ, მე ვხვდები ადამიანსო. და ასევე მე ტექნიკას შეიძლება ზოგჯერ გეშტალტის ტექნიკა გამოვიყენო, ხანდახანო, თუ ვიგრძენი რომ საჭიროა და ისე მე ტექნიკას არ ვიყენებ. მე უბრალოდ ვეკონტაქტები ადამიანსო. ნახეთ რა რამხელა სიბრძნეა. ხო და ეხლა დიპლომპას შედეგებზე არ დავიწყებ ლაპარაკს, ერთ-ერთი ბრწყინვალე თერაპევტია, ვისაც ვიცნობ, ხო? პირადად ჩემ ტყავზე მაქვს გამოცდილი მისი თერაპიული ვეი, როგორ მუშაობს.
ხო და ეხლა ანუ 21 საუკუნეში, როდესაც თან ინფორმაციის ხანაა ერთის მხრივ და აბა GPT-სთან მიწერ მოწერა და იქიდან რაღაც ინსაიტების ამოღება, იქ Google არის, დაგუგლე რაც გინდა 2 წამში იგებ ყველანაირ პასუხს. 1000 AI tools-ები არის უამრავი, ხა GPT არის ცნობილი, თორე მილიონობით არის მე მგონი უკვე რა, აი ძალიან ბევრია მართლა. უამრავი სოციალური ქსელია, ეს რას ანიშნებს ახლა, როგორ ფიქრობთ? რომ ადამიანებს წყურია კომუნიკაცია, წყურია. მაგრამ ვინაიდან ახლა ადამიანს პირდაპირ კომუნიკაციაში ახასიათებს კოჭლობა და ახასიათებს მოუმზადებლობა, ხო? ძალიან პოპულარულია სოციალური ქსელები, იმიტომ რომ იქ პირდაპირ კომუნიკაცია არ გიწევს, ნახე და კონტროლი რაღაცნაირად შენ ხელშია. მაგრამ თან ამავდროულად ამაზე მიჩვევა და ამ სოციალურ ქსელში ჩაკეტვა იწვევს იმას, რომ ის ნამდვილი კომუნიკაციის უნარი იხევს და იხევს უკან. და რაც უფრო უკან იხევს, მით უფრო არაკონკურენტული ხდება ადამიანი დღეს, იმიტომ რომ ესეთი ადამიანები ბევრია. საერთოდ ამბიციისა და მიზნის მიღწევისკენ სვლა დღეს ჩემი აზრით და მე გითხარით ახლა ჩემ აზრს რატო აქვს მნიშვნელობა, თორე ეს არის ჰიპოთეზა. მაგრამ აი ჩემი ჰიპოთეზა ასეთია, როგორც გეშტალტ თერაპევტის, როგორც მუსიკოსის და როგორც ბიზნესში ძალიან გარკვეული ადამიანის, აი ამ ყველა სფეროზე დაკვირვებით, რაც მე დავადგინე და შევნიშნე, არის რომ და ისედაც ესე იყო ყოველთვის და დღეს მით უმეტეს ესეა. წამყვან პოზიციებზე და წამყვან აი ყველაზე დიდ მიზნებზე გადიან ადამიანები, ვისაც აქვს უფრო და უფრო დახვეწილი კომუნიკაციის და კონტაქტის უნარი. ხო და ზუსტად აი ამ ერთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს მიუძღვენი ახლა აპგრეიდი, რომელიც ფსიქოშემეცნებითი კურსის მეხუთე გამოშვებაში შევიტანე უკვე და ის 10 საკითხი, რომელიც მე ამოვკრიფე გეშტალტ ფსიქოთერაპიიდან და ვთვლი რომ არის ძალიან მნიშვნელოვანი 10-ვე, ეხლა დავაკავშირე პირდაპირ კომუნიკაციის კონტექსტს. და თითოეული ჩვენი შეხვედრა ეხლა ახალი ჭრილით შედგება. ადრე იყო პირდაპირ ცენტრირებული დაცვის მექანიზმებზე და პიროვნულ, ასე ვთქვათ, შინაგან სტრუქტურაზე. და ეს ძალიან საჭირო და დამხმარე არის, რა თქმა უნდა, კონტაქტის დროს. როგორც საკუთარი თავის აღქმა, ისე სხვა ადამიანის აღქმა, მაგრამ ეხლა აპგრეიდი გავაკეთე და მთელი ეს 10 საკითხი პირდაპირ დავაკავშირე კომუნიკაციის უნართან და ყველა სავარჯიშო, რომელიც იქ არის, ისედაც მოიცავდა კონტაქტს, მაგრამ ეხლა უშუალოდ რაღაცა კონკრეტულ კომუნიკაციის საკითხებზე დავსვი. და თუ შენ ხარ მოკეთ ადამიანი, სადღაცა 25 წლიდან ზემოთ ნებისმიერი ასაკის და გულზე ხელს როცა იდებ, ხვდები რომ არ ხარ კმაყოფილი შენი პირადი ურთიერთობებით, მეგობრულით, პირადულით, მშობლებსა და შვილებს შორის, ნათესავებთან, მეზობლებთან და ასე შემდეგ და არ ხარ კმაყოფილი შენი კარიერული თუ პროფესიული საქმიანობით და იქაც არ ვიცი, არ გაქვს მიზნები მიღწეული, რაც შენ გინდოდა, არ გაქვს პოზიცია, რაც შენ გინდოდა და ასე შემდეგ. აი ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ უდიდეს ბენეფიტს მიიღებ ამ კურსისგან. იმიტომ რომ 10 შეხვედრა გვექნება და თითოეულ შეხვედრაზე ისევ დაცვის მექანიზმები და პიროვნების სტრუქტურის, 3 ძირითადი ნაწილი იქნება თემები, მაგრამ ეს ყველა თემა და ყველა ექსპერიმენტი პრაქტიკული სავარჯიშო მერე დასმული იქნება კონკრეტული კომუნიკაციის უნარის ამაღლების მიზნით. ანუ მაგალითად პირველი ლექცია და შეხვედრა მიეძღვნება საკუთარი გრძნობების შემჩნევასა და აღიარებას და სხვა ადამიანის კონტაქტის დროს და კომუნიკაციის დროს სხვა ადამიანის გრძნობების შესახებ ჰიპოთეზის აგებას. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეხლა წარმოიდგინეთ მაგალითად ბიზნეს შეხვედრა. ვზივართ ბიზნეს შეხვედრაზე და ეს ცნობილი ამბავია, რომ მაღალი ლეველის ბიზნესმენები ძალიან დაკვირვებით ცდილობენ აღიქვან რას გრძნობენ იმ ადამიანთან კონტაქტში, ვისაც ესაუბრებიან. ამას ეძახიან ხოლმე gut feelings, ანუ მუცლის გრძნობას. ისინი რა თქმა უნდა მხოლოდ gut feelings არ იყენებენ გადაწყვეტილების მისაღებად, მაგრამ ძალიან ესე გამახვილებული ყურადღებით მაღალ დონეზე მყოფი და უკვე მრავალწლიანი ბიზნეს გამოცდილების მქონე ხალხი ძალიან დიდი ყურადღებით აკვირდებიან საკუთარ გრძნობებს კომუნიკაციის დროს. და ასევე ისინი კონტაქტში შემოდიან იმგვარად, რომ აღიქვან ჰიპოთეტურად შენ რა გრძნობებში ხარ და მეცაც გეტყვით. გარკვეულწილად აჭერენ რაღაცა ღილაკებს, რომ შეამოწმონ
განსაკუთრებით თუ რამე უნდა შეიძინონ შენგან, რაღაცა ღილაკებს აჭერენ თის საუბრის დროს, ზოგი ინტუიციით და ზოგი ცნობიერად, რომ დაინახონ შენ როგორი გრძნობის და ელფერის ადამიანი ხარ და რას გულისხმობ ახლა გეტყვით. მაგალითად კონტაქტის დროს არსებობს სულ ორი თქვენ წარმოიდგინეთ სტრატეგია. ერთი არის დათანხმება, უხეშად რო გითხრათ და მეორე არის შეწინააღმდეგება. ამის იქით კომუნიკაცია უბრალოდ არ არსებობს. აი ნახეთ რა მარტივი რამეა და როგორ ეს არსად არ ვისწავლე, მანამ სანამ ფსიქოლოგიით არ დავინტერესდი. ინტუიციით ვიცოდი. და ეხლა ნახეთ რას აკეთებს ბიზნესმენი, ვისაც რაღაცის ყიდვა უნდა პირობითად რა და დიდი თანხა უნდა გადაიხადოს და ეხლა ამოწმებს იქით რა ხდება და რამდენჯერმე ძალიან კაფიოთ გეწინააღმდეგება და დიფერენცირებს, რომ დაინახოს ეხლა. ამ დიფერენციაციის დროს, როდესაც შენ და საერთოდ ყველა ადამიანი ასეა, ცოტა დაფრუსტრირდები, იქ ცოტა რაღაც ოდნავ რყევას განიცდი შინაგანად, რომ ვაიმე, მგონი არ გამოდის საქმე, ხო? ეს ამდენ შეწინააღმდეგებას რო იღებ, აი ამ დროს აკვირდება, როგორ უმკლავდები ამას. და ეს არის ფაქტიურად ხოლმე ბიზნესში ერთ-ერთი ტესტი, რომ დაინახონ ადამიანი რამდენად თვითკმარი და შინაგანი საყრდენის მქონეა. იმიტომ რომ საერთო ჯამში თქვენ წარმოიდგინეთ, მიუხედავად იმისა, რომ ბიზნესმენები რა თქმა უნდა აკვირდებიან პროდუქტს, რას იყიდიან და ყველაზე ძვირიანი პროდუქტი რაც გამიყიდია და რისი ფულიც ჩარიცხულა, თორე უფრო ძვირიანიც თითქმის გავყიდე, სანამ გამაგდებდნენ სამსახურიდან, ეგ კიდე ცალკე ისტორიაა. მაგრამ ყველაზე ძვირი რაც გამიყიდია 4 მილიონი ევროსი იყო და შესაბამისად საკმაოდ მაღალი ლეველის გადაწყვეტილებების მიმღებებთან მქონია შეხება და ეს თან ერთ კონკრეტულ ხელშეკრულებაში იყო ეს 4 მილიონი ევროს პროდუქტი და ნახეთ კი რა თქმა უნდა პროდუქტს ამოწმებდნენ ლუპით როგორი იყო მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის რომ კონტაქტის პერსონა ანუ ამ შემთხვევაში მე რამდენად ვიყავი მდგრადი მათთვის იმიტომ რომ ნახეთ ახლა მე ასე ვექცეოდი ჩემს კლიენტებს ვეუბნებოდი ხოლმე რომ თუ ქარხანას ცეცხლი წაეკიდება იმიტომ რომ ადამიანები ვართ პირველი ვისაც ეს ეცოდინება იქნები შენ მიუხედავად იმისა რომ შენ 4 მილიონს გადაიხდი ქარხანას ცეცხლი არ წაეკიდება იქ დაზღვევა გვაქვს ეს გვაქვს ის გვაქვს მაგრამ რაც არ უნდა იყოს აბსოლუტურ გამჭვირვალებას მოგცემ და მართლა ესე იყო ხოლმე რაღაცა თუ ისე არ იყო ისინი ჩემგან ნეგატიურ ინფორმაციასაც იღებდნენ ნახეთ ანუ ჩანდა რომ რა კრიტერიუმითაც არჩევდნენ ისინი საერთოდ საკონტაქტო პირს იყო გამჭვირვალება. რომ საერთოდ გაყიდვების ასე ვთქვათ სენი არის ხოლმე რომ ცდილობენ რაღაცები დამალონ, რაღაცა იმანიპულირონ, ისინი დაძდებენ ხოლმე რომ აი დღეს რაღაცა საკომისიოს ავიღებ და ხვალ თავში ქვაუხლიათ. და ეს არ არის სწორი გათვლა. სწორი გათვლა არის რომ მე როგორი იმიჯის მენეჯერი ვიქნები. რომ ის ადამიანი ჩემთან რომ მოდის და იმას თუ ჩემი რწმენა და თავდაჯერება ჩემს მიმართ ექნება, ის კიდე მოვა. შეიძლება დღეს არ იყიდოს, იმიტომ რომ მე უთხრა, რომ პირობითად დღეს არ თვლი, რომ სწორია შენთვის რაიმეს ყიდვა და ამას რო გაყიდვები ერთხელ გეტყვის. გულწრფელად ოღონდ თამაშით არა, ხო? ის მერე იღებს სანდოობას. ეს ქონდა ყველაზე დიდი ყოველთვის. და ეხლა რაც შეეხება ჩემი სამსახურიდან გაგდების დღეს, ერთ-ერთი კომპანიიდან გამაგდეს და ნუ მერე ეხლა იმაზე ბევრად უფრო წინ მყოფმა კომპანიებმა ამიყვანეს, სტაციაობა იყო ხოლმე და როცა მაქსფეროდან წამოვედი, დაახლოებით 1 წელი ყოველ დღე მწერდნენ სხვადასხვა კომპანიები და რომ ჩვენთან იმუშავეო. იმიტომ რომ აბსოლუტური ნოლიდან აეწყო ის კომპანია, სადაც მე მერე 4 მილიონი ევროს პროდუქტი გავყიდე. ის ნოლიდან დაიწყეს. ეს არ იყო რაღაც დიდი საერთაშორისო კომპანიები როა უკვე აწყვეტილი რო აქვს იქ ხა 4 მილიონი არაფერი არ არის და როდესაც ნოლიდან არის დაწყებული ხო და დაახლოებით წელიწად ნახევარში ეს ხდება რა თქმა უნდა გამივარდა სახელი და ნუ ეს ცალკე ამბავია რა ხო და ეხლა რის თქმა მინდა ამ ყველაფერთან დაკავშირებით რომ აი ემოციური შეგრძნება ნახე მე რას გრძნობ მოლაპარაკების მაგიდაზე და ის ადამიანი ვისაც ვესაუბრები რას გრძნობს ძალიან დიდ როლს თამაშობს და ასევე ჰიპოთეზის აგება ამაზე აი ნახეთ ეხლა თქვათ მე ვაკეთებ პრეზენტაციას რომ აი იყიდება თმის სამაგრი რა აი ესეთი თმის სამაგრია ძალიან მაგარი თმის სამაგრია ამ თმის სამაგრს რო დაიმაგრებ არ მოგძვრება არ დაიკარგება თმას ესე აწევს და მე გავერთე ეხლა თმის სამაგრზე ლაპარაკით ნახე ერთი პრობლემური საკითხი გაყიდვებში რაც არის ჩემს სმენელს არ ვაკვირდები შეიძლება იმან რა იგრძნო
და თუმე კარგი ანტენები მაქვს და ჩვენს პირველ ლექციაზე აი ზუსტად მაგ ანტენას გავავარჯიშებთ. მე ვაკვირდები, რომ ეხა მე რომ ამ თმის სამაგრზე ერთი წინადადება რო თქვი. აბა რა მოხდა იქ ეხლა? მისმენს, არ მისმენს, მიყურებს თვალებში თუ არ მიყურებს. ხო არა მოიხნეშა ესე, საათზე ხო არ დაიხედა, ნახე მე იმასაც უყურებ, მარტო თმის სამაგრში არა ვარ ჩაძირული, რომ ეს მივყიდოს ასტრაფოთ ეხლა და საკომისიო ავიღო. ეს ჩემ თავზე ფიქრია რა. და არა, მე ვფიქრობ იმან რა იგრძნო. ჰიპოთეზას ვაწყობ ეხლა ამაზე. და ეს ჰიპოთეზა მე მეხმარება. და კიდე რითი ვაწყობ ეხლა ჰიპოთეზას ნახეთ, ჩემ საკუთარ გრძნობებს ვაკვირდები. თმის სამაგრზე ლაპარაკში კი არ გავერთე. აი, გრძნობა არის ყველაზე სწრაფი რეაქცია, იმიტომ რომ გრძნობა არის მოგრძო ტვინი. ჩვენ შეიძლება რაღაცის გაცნობიერება და ცნობიერებაში ამოტივტივებაზე შრომა გვჭირდება, ძირითადად ასეა. დაკვირვება, კონცენტრაცია, თერაპიაზე მისვლა, რაღაცა საუბრები, არკეში ჩახედვები და რაღაცები გვჭირდება ხოლმე, რომ ამოტივტივდეს რა და ზუსტი სახელი დაერქვას. იმას რაც ცნობიერდება, მაგრამ ჩვენს გრძნობებს ეს არ ჭირდება, იმიტომ რომ ნახეთ რა ხდება. ჩვენ ანტენებით, გაუცნობიერებელი ანტენებით, ძალიან მაგრა ვიჭერთ რეალობას და რეაგირებთ ეგრევე. გვაქვს პირველი რეაქცია. და თუ ეს პირველი რეაქცია გრძნობით მე აღვიქვი, ფაქტიურად 100% სიზუსტით შემიძლია თქვა იქით ამ ხარეს რა მოხდა. აი მაგალითად, ჩვენ ახლა დაცვის მექანიზმებს რო გვასწავლიდნენ, გვეკითხებოდნენ, რომ აი შენ რას გრძნობ, ახლა კლიენტი რო ამას გეუბნება და კლიენტი რო ესეთ და ესეთ დაცვაში, აი შენ რას გრძნობ, სულ გვეკითხებოდნენ და ქონდათ კითხვა ხალხს, აი რა მე რაში მჭირდება, მე რას გრძნობ, ხო? კლიენტია მოსული, არ ვიცი, აქ დეპრესია და ის გრძნობს რაღაცებს და მე ახლა თერაპევტი რო ვარ, უნდა მივეხმარო და გამოვიყვანო დეპრესიიდან და რაში მჭირდება ახლა იმის აღქმა, მე რა ვიგრძენი. იდეაში ლოგიკური კითხვაა, მაგრამ ძალიან მჭირდება. იმიტომ რომ მე რაც ვიგრძენი, ეს არის ჩემი უტყუარი მოგრძო ტვინისეული რეაქცია იმ ადამიანზე. რომელიც არასოდეს არ ტყუის რა. თუ მე იმ ადამიანს ვუყურებ, ვუსმენ, ვაკვირდები და ამ დროს მაგალითად თავი შებოჭილად ვიგრძენი, ეს რაღაცას ნიშნავს. რაც იქ ხდება. შემიძლია ახლა ჰიპოთეზა ავაგო, რომ ის ადამიანი თავს იკრიტიკებდა. და ძალიან მაღალი გადასახედიდან უყურებდა საკუთარ თავს და მოვიდა ეს ჩემთან ისე, რომ მე რაღაცა შებოჭილად ვიგრძენი თავი. შეიძლება პირდაპირ არც უთქვია, შეიძლება საერთოდ არ უთქვია. მაგრამ მე რო შებოჭილად ვიგრძენი თავი, აი ტელეპათიას გავს ხოლმე ეს. და თუ ვკითხე მე რომ თავს ხო არ იკრიტიკებ და ძალიან ხშირად მე იტყვის რომ ვაიმე ვიკრიტიკებ კი არა ვერ ვიტან ჩემ თავს და აი ესეთი უნდა ყოფილიყავი და ისეთი და ნახეთ როგორი უტყუარია. არ შესაძლოა მაგალითად ვიღაცა ადამიანი, რამიშობა კლიენტი თუ ადამიანი თუ ნებისმიერი კონტაქტის ჩემი ობიექტი შესაძლოა ლაპარაკობს და არ ვიცი როგორ ხდება, მე ბრაზდები რა, აი ბრაზდები და მაგ დროს იცით რა არის? ძალიან ხშირად მაიგნორებს ეს. ეს ჯერ არ ამოტივტივებულა. ცნობიერად მე არგუმენტს ვერ მოვიყვან, რას აკეთებს, მაგრამ ეტყობა მაიგნორებს ჰიპოთეტურად. აი ესეთი ძალიან ბევრი კორელაცია არსებობს, რა თქმა უნდა, უსასრულოდაც კი შეიძლება ამის სწავლა, მაგრამ ძირითადები აი ძირითადი მთავარი ვთქვათ რეაქციები გრძნობითი და საკუთარ თავზე გრძნობებზე დაკვირვება კონტაქტის დროს და სხვა ადამიანის გრძნობების ასე ვთქვათ ჰიპოთეტური აღქმა იქნება ჩვენი პირველი ლექციის საგანი პრაქტიკული სავარჯიშოების და როგორც უკვე გითხარით ეს 10 ლექცია ჯამში 800 ლარი ღირს თითო ღირს 80 ლარი და გადანაწილებაც შეიძლება ერთ წელზეც შეიძლება გადანაწილება მე ვიცი სადაც ვცხოვრობ ფინანსურად მე პრობლემას არავის შევქმნი, უბრალოდ რაც ღირს ის უნდა ღირდეს. ეს ამაზე ნაკლები არ ღირს. ძალიან დიდი ცოდნაა. ეს ფასიც ქართული რეალობიდან გამომდინარე ადევს. გარდა იმისა, გეშტალტ თერაპიიდან გესაუბრებით, იქ რა თქმა უნდა აქტიურდება ჩემი წარსული გამოცდილებები, გნებავთ ბიზნესიდან, სადაც გაყიდვებში ვიყავი და კომუნიკაცია იქ წამყვანია. ასევე მუსიკაში, სადაც სცენაზე ვიდექი და მანდაც კომუნიკაცია არის წამყვანი უსიტყვოთანაც. მასწავლებელი ვიყავი და ჩემი მოსწავლეები აბარებდნენ ხოლმე, აი არ ვიცი რა, უმაღლესის შეფასებებით და ეგეც კომუნიკაციაა, იმიტომ რომ მე მაშინ აი ესე შევხედავდი ხოლმე და ხვდებოდი გაიგო თუ ვერა. აი აუხსენი, ხო?
და აი ანტენებით ვამუშავებდი ჩემს იმას დაკვირვების უნარს, რომ აღმექვა, რომ ეხლა თავს რომ იქნევს გავიგე, გაიგო? აი ეს არის ხოლმე კითხვა. და ბევრი ესეთი ბექგრაუნდი რაც მე მაქვს დაგროვილი, ხო? თავისთავად შეერთდა და ამ კურსში ესე კოდენსირდა ისე, რომ ფოკუსში იქნება კომუნიკაციის უნარი და დამერწმუნეთ რა, აი საკმაოდ მყარ ჰიპოთეზას ვამბობ. ეს ახლა ჰიპოთეზაა და მე თავს ვერ დავდებ. მაგრამ თუ გაქვს ამბიციური მიზნები, ხო? და კონკურენციაში ხარ და გეფიქრება ამ კონკურენციაზე, მოდი კომუნიკაციის უნარი აიმაღლე. და დამიჯერეთ დღეს იმდენად უკან მიდის კომუნიკაციის უნარი, რომ ეს უნარი ვისაც ექნება, ის არის დღევანდელი სამყაროს ლიდერი ყველა სფეროში. თან უპირობო, უკონკურენტო და ფაქტიურად არ არსებობს მათ კონკურენცია უკვე რა. იმდენად უკან არის წასული პირდაპირი კომუნიკაციის უნარები. ამიტომაც მომწერეთ, გადაავრცელეთ თქვენ მეგობრებში, კიდევ ვიტყვი ის ხალხი, ვისაც ბენეფიტი შეიძლება ქონდეს ამ კურსიდან, არის 25 წელს ზემოთ ასაკობრივი ჯგუფი, ადამიანები, ვისაც აქვთ კომუნიკაციის სირთულე სხვა ადამიანებთან, იქნებიან ესენი პირადი ურთიერთობის პარტნიორები, მეგობრები, მშობლები, შვილები, მეზობლები, ანუ ადამიანები, ვისთანაც კონტაქტში არიან, თუ პროფესიული კონტაქტები, იქნებიან ეს არ ვიცი, გაყიდვების შემთხვევაში პოტენციური კლიენტები, ან დირექტორი, ან მენეჯერი, ან HR-ი, ვინც გნებავთ, ან კოლეგები. რომ ძალიან ხშირად ჩვენ კომუნიკაციის დროს გვექმნება სირთულეები, რომელიც რეალურად ძალიან ადვილი გადასალახია. აი ძალიან. ხანდახან გონიათ ხოლმე, რომ აი ფსიქოლოგია რო ვისწავლო, 20 წელი უნდა ვისწავლო და რა ვიცი, ფროიდი მთელი ცხოვრება ხომ აქ თემებში იყო და რა მოიგო და ასე შემდეგ და ასეც არ არის. თუ ეხა მართლა თქვენ საკუთარ არაცნობიერში ყვინთაობა გინდათ, კი ბატონო, ეგ წლების ამბავია. თუ გინდათ მე სხვა ადამიანებიც აყვინთაოთ მათ, ან თერაპევტი გახდი, ან ფსიქოლოგი და ეგ სხვა არის, მაგრამ თუ ელემენტარული ადამიანური ცხოვრების მოწესრიგება გინდა, პიროვნული ურთიერთობების დალაგება გინდა და წარმატების მიღწევა გინდა სამსახურში და შენ პროფესიაში, ხო? ამ შემთხვევაში არ გინდა ამხელა ამბავი, ეს 10 შეხვედრიანი კურსი ძალიან დაგბუსტავს და წინ გაგისვრის და ფაქტიურად უკონკურენტო იქნები ბაზარზე, იქნება ეს პირადული ურთიერთობები თუ საქმიანი. იმიტომ რომ კომუნიკაცია არის გასაღები. და ეხლა მე მაინც რელიგიური წარსულის ადამიანი ვარ, ეგ სულ დამავიწყდა, ძალიან ღრმად რელიგიური ვიყავი და ეგეც კომუნიკაციის ფორმაა. აი რაღაცნაირად თავისით სამყარო მისექნა, რომ უამრავი სხვადასხვა კონტექსტით და გადასახედით მანახა კონტაქტი და კომუნიკაცია რა. და დიდი გამოცდილება დავაგროვე, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან პატარა ვარ, ჯერ ვარ 38-ის, სულ პატარა ვარ. ხო და რელიგიური ფრაზით დაგემშვიდობებით, პირველად იყო სიტყვა.